ხათუნა გიგაშვილი, ვარ მარტოხელაძე და ყავს 6 ბავშვი, 3 ჩემი, 3 და-ძმა. 6-ვე არასულ წონები. დედა გარდაცვლილი მყავს, მე-6 წელია უკვე მე ვსდი ფაქტურად და-ძმებს. მათი პატრონი მე ვარ, ან ბებია ბაბუ, არავინ არ მყავს, მყავს მე. ვიღებ მხოლოდ სოციალურს 460 ლარს, ქირაში ვიხდი მჩება 10 ლარი. და 150 ლარი მაქვს ბავშვის ვაუჩერზე, კვების ბარათზე და ეხა 5-6 ბავშვი 150 ლარი თვითონ თემდი არ ყოფნის არანაირად. და მაქვს მხოლოდ მარტოხელა დედობის 120 ლარი. სიო, ესა შემოსავალი, მეტი არაფერი. ცოტა პრობლემა იმის გამო გვაქვს, რომ ხაზეიკები არ ვიღებს ეხა 6 ბავშვიან ქირაში. სულ ქუჩაში ვერ იმეყო, ლავურ თვეში ბინას ვერ შეიძლება, აი მალა ორი მყავს ამბობ და 4-ს მალა ფაქტიურად, რომ არაა ჩემი, თუ უცებ მოვიდა რაღაცა, ამბობ რომ სტუმრათა. პანდემიამდე მუშაობდი და არ მიჭირდა იმდენად, როგორც ასეთი არ მიჭირდა. დამლაგებათაც მუშაობდი, ბარმენიც ვიყავი და ეხა როცა პანდემია შემეხო, უკვე მუშევარი ისეც დავრჩი ფაქტურად მე-6-ი ორი თვისა და ვეღარ ვახერხებ ვერანაირი მუშაობას და ვერაფერს. ღამე მღვიძავს ფაქტურად, ხან მორიელი მხდება და ხან თაგვი რომ ბავშვებთან არ უკმინოს. ღამე მღვიძავს. დღისით ისიც თუ წავიძინე ესაა, თუ როგორც ასეთი არ მძინავს, რომ მეშინია მაინც ეს პატარა ბავშვი დაინახა საწოლზე, ღამის 2-ე საათი კივის რომ შავი რაღაცა დარბის, ავანთეჩუკი მორიელი. ნუ ესეთ ძალიან ცუ სიტუაციაში ვარ. სხვა გარო ნახობინა არ შეგიშვიოს. მე ფასები აქვს 600, 700 და ხა 700 და 600 ნახოთ ვერ გადავიხდი, იმიტომ რომ არ მაგის საშუალება. რამე ელემენტარული უბრალოდ ამდენჯერ დავწირო, ფართი თუნდაც კარკასი იყოს, მეთქე თავზე არ დამაწვიმდეს, ერთი ოთახი იყოს და ჩემი იყოს და რავი არაფერი, რა მხოლოდ აპირებები. ხა ეხა უმეტესი პრობლემა ისაა კიდე რომ ონლაინ ჩარტებში ვერ ერთვებიან. გვაქვს ძალიან დიდი პრობლემა მაგაში, რომ ერთი ტელეფონით 5 ბავში ვერ შევა ვერანაირად. შევა ერთი. გუშინწი მირეკავს სოცმუშაკი და მეკითხება რომ სკოლიდან დამირეკეს, რომ ბავშვები ვერ ერთვებიან ონლაინში და გაფრთხილებული ისეც მყავდა მასწავლებლები, აი ჩემი ისტორია გადაგსამრენი მქონდა რომ ვარ ქირით მეთქი და ერთი ტელეფონით ვერ შედის ბავშვები მეთქი და ცოტა დრო რაღაცა მეთქი რომ შეიძლება რაღაცა გამოჩნდეს, რომ ელემენტარული კომპიუტერიან ტელეფონი უყიდო მეთქი. გახარია მო ხოდაურიგავ და გახარია რო დაურიგა, არ იყო ნათქვამი რომ ის იყო უყიდე ტელეფონების, იყო ჩას ბავშვის სკოლის ფული. машина соц мушаки ბავშვებს წაიყვანს და ნახა როგორ თუ წაიყვანს მე ამ დენწელია ის ელემენტარულ მშიერიან ყავს და მწურვალიან ყავს და ხუთი ტელეფონი რო იყიდაო და ხუთი ტელეფონი როგორ მიყიდა მაქსიმუმ 200 ლარიანი 1000 ლარი ჯდება ხუთი რო იყიდო და 1000 ლარის ტელეფონი რომ მე მერე იმას მეტყვიან დახმარება გეხსნება იმიტომ რომ 1000 ლარი ქონია რომ ტელეფონები გიყიდენო ესეთი საათორ ელემენტარული ისეთი არაფერი თუ როგორც ასეთი ბავშვი სახში თანმიმდევრობით სწავლობენ უბრალოდ ვერ ერთვებიან თიმში ფაქტურად არიან სახში გამოკეტილი არც ტელევიზორი, არც არაფერი, არც გართობა, მარტო აზია ბავშვები. ახლა უტელევიზორო დიდი ვერ გაძლევს ელემენტარულ რაღაცა გადაიხედოს და რაღაც ინტერესი მაინც კონდეს ბავშვს. ტელევიზორის კი არა აქვს ბავშვს. 29 წლის ასაკში 6 ბავშვი და ანუ 6 წელია უკვე ჩემ თავზე მაგ და ელემენტარული არაფერს არ ვაკლებდი, როცა ვმუშაობდი და მქონდა და ახლა როცა სახში დავჯექი, უბრალოდ ჭამას ეხაც არ ვითხოვ, აი გინდა არ გინდა, აი მე მშია და ვკრები არაფერი. მაკარონითაც გაიტანებენ თავს თვითონ თემდე. გაუძებენ, არ არიან ისეთი მომთხოვნები. უბრალოდ ერთადერთი ამათი სურვილი არის, რომ ბინა კონდეს რაღაცა. ნუ აი ყოველას აქვს, კლასელები მიდიან, მოდიან, ამას ვერ მოყავს, ვერავინ ვერ მოყავს სახლში, აი სამეგრელო ვერ მოყავს, იმიტომ რომ ფაქტურად დამპალია პოლიცი. ქვევით ვინც ცხოვრობს, იმან მიხარ, რომ აი წინა იმაზე ჩავარდა. იქეთ ოთახში რო დადიხარ უკვე მერყეოს, მე არასტანდარტულია ოთახები, კედლები დაბზარულია. სიცივეცა უბრალოდ ეს ოთახი თება თორე ყველა მხრიდან ქარი შემოდის იქეთ კედლები დატეხილია წვიმა ჩამოდის აქედან აქედან და აბანოშიც ჩამოდის წყალი ელემენტარულ ბავშვს რამე დამჭირდეს ან გადაცხან რაღაცა და არა მაქვს საშუალება არავინ არ მიიღებს ეგრევე როგორც კი შედიხარ თავში გთხოვენ გადაიხადეთ და ჩეკი მომიტანეთ სოციალური აღარა ფინანსის უფასო არაფერი გეკუთვნის და ნახევარფასადო და ფაქტობრივად ვერ წავიყვანე ჯერ ნერვათა ლოქთან აი არაფინანსებს ელემენტარული გადასხმა თუ რაც არის არაფერს არაფინანსებს ერთადერთი არის სისხლის ანალიზი უფასო და ვსიო დანარჩენი სულ ყველაფერი ფასიანია ქირიდან ქირაში სამთარი რა იქნება კიდე არ ვიცი აი გადასახადებს კიდე სულ სხვა გვიხდის აი ინტერნეტიდან გოგოები და ისინი აი ხო არის დავეხმარებით გაჭიროებს რაღაცა აი მათ რაღაც იქნება ეხა წელს დაგვიფინანსდა 93 ლარი ყო დაწერილი მაგრამ შემდეგ რა იქნება, არ ვიცი, ვიყავით უშუქოდ რამოდენიმე დღე, უგაზოთაც ვიყავით რამოდენიმე დღე. და გადავიტანეთ ღმერთს მადლობა. აი ამ ეტაპზე ყველაზე მთავარი მინდა რომ ჯერ პირველ რიგში თიმში მაინც ჩაერთონ ბავშვები რომ უსწავლელი არ დამჩეს.
რომ მაგიმინდა პირველი და მე რა ვიდა თუ კი თავში საფარი მექნება რაღაც ისეთი რომ აი ჩემი იყოს და თუნდაც 40 კვადრატიც ვიყოს ანუ 30 იმასეც მაყოფილი ვარ რომ მე კაი არ დავიზინებ მაინც დავდგები და ოღონდ აგენმა მაინც დაწვეს და დაიცინოს რომ დღეს ვინმე არ მეტყვის რომ ამდენი ბავშვი მიყავს და მიცალებინა არის ძალიან ბევრი აი ბევრი ბინა დავცალე მაგის გამო რომ აი მეზობლებმა ბავშვები ყავსო და მე ბავშვებიანი არ მაწყობსო ის არ მინდაო რამდენს გადავრეკე და ბინის კი რამ ნახე მეთქი ბინა რამდენ შეაქირე ეგრევე რამდენი სული ხართ მე და ბავშვები აი დაუმალე ფაქტობრივად მე და ორი ბავშვი თქვი და გამიტიშე ტელეფონი არ მინდაო